გამარჯობა, მე ვარ ლევან ჭედია, ვისკის მოყვარულთა კლუბიდან და თქვენ უყურებთ რუბრიკას ვისკი ერთ წუთში. დღეს ერთ წუთში განვიხილავთ შოტლანდიურ სინგლ მალტ ვისკის ტობერმორი 10 წლის დაძველებით, რომელიც აღარ გამოდის, შეანაცვლეს 12 წლიანი ვერსიით. ტობერმორის დისტილერია მდებარეობს კუნძულზე მულ თუ მალ, არ ვიცი როგორ იკითხება, Isle of Mull. 46.3 გრადუსია და ნახოთ რა იქნება შიგნით. მსხალი, მარილი, გამომცხვარი ვაშლი, ვანილი, აი ეს არომატები დატრიალდა პირველივე შესუნთქვით, პირველივე დაყნოსვით ამ ვისკის. საკმაოდ სუბუქი ვისკია და ისეთი სიტკბოს და სიცხარის ერთობლიობა, რაღაცნაირი ერთობლიობა მიტრიალებს პირში და დარიჩინის არომატი იგრძნობა კიდევ საკმაოდ მძაფრად. დაბლობა აქვს საკმაოდ გრძელი, ბალახოვანი ეფექტი აქვს და ენაზე ცოტა ისეთი შავი პილპილის ეფექტი დამიტოვა, მიწვავს ცოტა ენას. ძალიან კარგი ვისკია ტობერმორი 10, როგორც ხარისხით ასევე ფასით. Ну, ეს 10 წლიანი გითხარით, რომ აღარ გამოდის და 12 წლიანს ვეცდები, რომ გავსინჯო და მოგიყვეთ თუ იგივე სტილისა თუ შეცვალეს საერთოდ შეგთავსი. Მე შევფასებდი ამ ვისკის 85 ქულით 100-დან. არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა, დააჭერეთ ეკრანის ქვემოთ, გამოწერეთ ან subscribe-ის წითელ ღილაკს, ასევე გაწევრიანდით ჩვენს Facebook ჯგუფში ვისკის მოყვარულთა კლუბში. მადლობა, კარგად.